რიტორიკული კითხვა მინდა რაღაცნაირი დავსვა. თავარი საკითხები ახლა დღეს ჩვენთვის რა არის, რომ აი მაგალითად ხელისუფლების სამი შტოდან ერთი შტო გვაქვს ბრალდებული კორუფციაში თავარი სტრატეგიული პარტნიორის მიერ და ჩვენ აქ ვითხოვთ, რომ მოდი გავარკვიოთ, რა ხდება ხელისუფლების ამ შტოში, რომელიც ისედაც ვიცოდით, რომ პრობლემებით არის სავსე. მეორე საკითხი, რომელიც ასევე რიგში დგას, რომ საგამოძიებო კომისია მოვითხოვოთ ოპოზიციამ, გახლავთ თაღლითობა, რომელშიც 10,000-ობით ჯენზის წარმომადგენელია ზუსტადაც ჩართული, ჩვენი შვილები, ჩვენი ახალგაზრდა თაობა, და ეს უზარმაზარი ფაქტიურად ქვეყნის მასშტაბით გამართული სქემა შეუძლებელია, რომ არ იყოს დაკავშირებული ჩვენს უშიშროებასთან, ჩვენს, არ ვიცით, სამართალდამცავ ორგანოებთან, რაღაც პროკურატურასთან. საუბარი და ჭორები არის თქვენზე, ქართული ოცნების წევრებზე, ოპოზიციური პარტიის მთავარ დამფინანსებელზე და, ნუ, წარმოუდგენელია, რომ იმის გამო, რომ ზუსტად აი პირველი არა გვაქვს სასამართლოს ნდობა არა გვაქვს, ესეც არის ბუნებრივად გამოსაძიებელი პარლამენტის. თქვენ მიიღეთ კონსტიტუცია ირაკლი კობახიძის, ასე ვთქვათ, რაღაც სახელობის, ასე ვთქვათ, ერთპარტიული კონსტიტუცია, რომელშიც თავის დროზე ეთყობა, როცა არ ქონდათ იმის განცდა და იმისი შიში, რომ შეიძლებოდა ესეთი სიტუაცია დაგმართოდათ, 50 ადამიანს მოგვეცით საშუალება, რომ მიუხედავად იმისა, დანარჩენი 100 კაცი რას ფიქრობს, შეგვექმნა ასეთი კომისიები. აი სხვაზე რაზე უნდა შეგვექმნათ ასეთი კომისიები, ხო? თუ არა ასეთ ფუნდამენტურ საკითხებზე საზოგადოების სამართლიანად მოწყობის და ისეთი პრობლემები გვაქვს, რომელიც არანაირი ინსტიტუციური მექანიზმი არ არის, რომ ამ პრობლემას რამე მოუვაროს და ნდობა აღადგინოს ან რაღაცა ეს. ხო და აი ამ ფონზე, როდესაც აი ქართულმა ოცნებამ ასე მოაწყო სიტუაცია დღეს აი ამ სესიის აი ამ მორჩებით ამ პოლიტიკურ განცხადებებს, ჩვენ უნდა განვიხილოთ, როგორ ვისესხოთ დაახლოებით 9,000,000,000 ლარი, რომ ვისესხოთ რაღაც ირიგაციისთვის. რაშიც ძალიან დიდი ეჭვია, რომ რავი, თუ ასეთი მთავრობა ყავს, რავი, 9,000,000,000 ზატო არ მოიპარავს. ანუ ოლიგარქიზაციის კანონი უნდა განვიხილოთ. არც ერთ კითხვაზე კომისიის მთელი მუშაობის განმავლობაში, არც ერთ ქართული ოცნების წევრს ეს ამ კანონის არც ერთი მუხლი არ დაუცავს. და მერე უნდა განვიხილოთ თავდაცვის კოდექსი. ანუ ქვეყნის თავდაცვის კოდექსი, რომელიც აი საფრთხის რისკებით არის სავსე და რა ვიცი, ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი თემაა, ხო? და ეს ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რავი, ლამის ერთ დღეში, ან ერთი სესიის განმავლობაში. და ესეთი კითხვა მაქვს რიტორიკული, რომ თუ კონსტიტუცია თქვენი მიღებულია, მიუხედავად იმისა, თქვენ მოგწონთ თუ საკუთარი კონსტიტუცია შეგიძლიათ, რავი, როგორც გინდათ ისე გააკეთოთ და ისე რაღაცა დაარღვიოთ. მაშინ ამ თემების გარჩევას, დეოლიგარქიზაციის გარჩევას, 9,000,000,000 ლარის სესხებას, თავდაცვის კოდექსს, განხილვას რა აზრი აქვს? ანუ მე ეს კითხვა მაწუხებს, რაი მართლა როგორ უნდა შემოვიდეთ გულწრფელად? თან იზმის გამოცდილებაც ხო გვაქვს, რომ არ გველაპარაკებით. ანუ როგორ უნდა შემოვიდეთ ჩვენ ოპოზიცია რაიმე საპარლამენტო ცხოვრებაში მართლა, როდესაც ჩაფენილი გვაქვს თქვენი ასეთი ქმედებები? აი იქნება ვინმეს ხოდეთ რამე პასუხი, თუ არა და თქვენს ამომრჩეველს, ქართული ოცნების ამომრჩეველს მიმართავ, რომ დაასრულებინეთ. დიდი მადლობა, უბრალოდ ქართული ოცნების ამომრჩეველს მიმართავდი და არ მინდა, რომ მიკროფონის გარეშე დარჩეს, რომ ვიცი, რომ თქვენ თუ არ მიპასუხებთ, იქნება ქართული ოცნების ამომრჩეველმა მაინც აი ამ რაც მევილაპარაკე მაღაზე დაფუძნებით, უბრალოდ კრიტიკულად გადაგაფასოთ და მოგვაქციოს ყურადღება 24-ში. კი, 24-ში, ან მანამდე თუ საჭირო იქნება. აუცილებლად დაველოდები, მე მოთმინება მაქვს მაგის დასაუდებლად. დიდი მადლობა.